Cartul Americului Kino Academia s-a zugat de Stavazops, practica ze orientirebul, kino Saulebas, kino Mezarmis, calificații, centen musulmani studentebi, Istaulian, Canvitare Vistonidan, facturat ca i doi bamde, am tel cicls, kino Zarmoe Bisa, nu vikneba rogor sa scenaro, i se pitun Gadare Bisa režisoro, Zarmoe Genașe Ekneba, Huela, etapze, kino Gadare Bisa, da. Ასევე გაყიდვებისა. Ჩვენ სწავლების მეთოდები მაქსიმალურად მიუახლოვეთ იმ სწავლების მეთოდებს, ფაქტიურად იდენტური არის როგორც ისწავლება ნიუ-იორკის კინოაკადემიაში და ლოს-ანჯელესის კინოსკოლაში. Მე ვასწავლი რეჟისურის კურსს. Რეჟისურის კურსს, რომელიც გათვალისწინებულია როგორც რეჟისორებისთვის, ისე გათვალისწინებულია სხვა მიმართულების კინემატოგრაფისტებისთვის. Saer reisura are trobis helomneba, da. Amito reisuri stavleba sa ca es lișneloba ro. Damien ma unda icodes ambis mutana. Ambis azris gadmocema de mutana. Programul შექმნა გადამაწყვეტინა იმან, რომ ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ცოტა მეტი კიდევ რამდენიმე კინო გადავიღე, რომელიც იყო კოპროდუქცია. Ეს იყო რამდენიმე ევროპული კოპროდუქცია, იყო ასევე ამერიკული პროექტები, რომელიც საქართველოში გავაკეთეთ და ყველა ამ პროექტის დროს ჩანდა საკმაოდ დიდი მოთხოვნა იმისა, რომ ჩვენ გვჭირდება აი სწორედ ესეთი პრაქტიკოსი. Ადამიანები, რომლებსაც აქვთ ცოდნა იმისა, თუ როგორ იღებენ კინოს დღეს. Სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რატომ ჩამოვიყვანოთ სპეციალისტები უცხოეთიდან, ანუ როცა შეიძლება ადგილზე აღვზარდოთ უამრავი ნიჭიერი ადამიანის საქართველოში, უამრავ ადამიანს აინტერესებს კინოწარმოება და მოიხსენებათ ქართველები ძალიან შემოქმედებითი ერი ვართ და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი პროგრამა არსებობდეს აქ ადგილზე საქართველოში, რომელიც საომავლოდ შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებსაც და ასაქმებს ქართველებს უცხოურ პროექტებზე და რა თქმა უნდა ასევე შექმნის ახალ ქართულ კინოს. Მე ვასწავლი კინემატოგრაფიას, ანუ სინემატოგრაფერებს. Კურსი, რომელსაც ჩვენ გავივლით, მე ერთი პირობა მაქვს ნებისმიერ სტუდენტთან, რომ პირველივე დღიდან აბსოლუტურად პირველივე დღიდან ეკნებათ კამერასთან ურთიერთობა. სხვანაირად არ შეიძლება. თეორია, თეორია, მაგრამ პრაქტიკულად, როდესაც იხები კამერას, როდესაც უყურებ იმ კადრს, ოღონდ წახვალ და გადაიღებ, შეიძლება ბევრი შეცდომა იყოს. Უბრალოდ შენი გადაღებულია და შენ მეაკვირდები, სწორი და კომპოზიცია თუ არა, მარტო თეორია არაფერს აღნიშნავს. ერთად უნდა იყოს პრაქტიკაც და თეორიაც აუცილებლად. Პირველ რიგში, რომ თლიანობაში ყველა სტუდენტი გაივლის როგორც რეჟისურას, როგორც მონტაჟს, როგორც ხმას, როგორც დრამატურგიას, როგორც მხატვრობას კინოში. Ანუ ეს იქნება თლიანობაში ერთად შეკრული კურსი პრაქტიკული დავალებებით. Და მეორე უკვე ნებისმიერი სტუდენტი თავისით აირჩევს მაგას რეჟისურა უფრო მოსწონს, ოპერატორულ გამოსწორს, მხატვრულ გამოსწორს, თუ ხმაზე მუშაობ. ხმის დიზაინი საკმაოდ საინტერესო სფერო არის. ყოველ შემთხვევაში ძალიან მიყვარს. ეს კურსი იქნება რეჟისორებისთვის და სხვა ფილმეიქერებისთვის, ვისაც უნდათ, რომ ისწავლონ სწორი ურთიერთობა კინოს ხმასთან. ეს იქნება ყველაზე მეტად პროდიუსერებისთვის, რეჟისორებისთვის, მემონტაჟეებისთვის და სხვა კინოწარმოებლებისთვის, რომ ისწავლონ როგორ იწარმოება კინოს ხმა და სწორად დააწყონ თავის მომავალ კინოს ხმის გუნდთან ურთიერთობა და შეეძლოთ ჰქონდეთ სწორი კომუნიკაცია მათთან. ჩემი აზრით, ხმის დიზაინი ვიზუალურ მედიისთვის საკმაოდ საჭირო და საინტერესო კურსი არის კინოინდუსტრიისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის უკვე ამ სფეროზე და არის ძალიან ცოტა ადამიანი, ვინც ამას აკეთებს. Მე როგორც დამსაქმებელი, მეც ძალიან ხშირად მიწევს გაფართოება და დამატებით ხალხის აყვანა და ყოველთვის მჭირდება და მირჩენია, რომ ყავდეს ხალხი, რომელმაც უკვე რაღაც იცის და არ მიწევს, რომ ნოლიდან ვასწავლო რა. ზოგადად კინოთი და ხელოვნებით დაინტერესებული ადამიანებისთვის ეს იქნება ძალიან კარგი პროგრამა ორი მიმართულებით, ერთი დამწყებებისთვის და ასევე ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე არიან ამ სფეროში, უბრალოდ უნდათ მომიჯნავე დარგებისათვისება, მაგალითად ადამიანი არის
situație. Kinoși au naris, gamnatebeli, magram undaro, garzelos, upro partot, magaltat regisura, da, itcos producingi, istalos, kino operatorul, bade, asemde, ganu matvisat, anume, se odcuat, advanced, da, mi-a nebistuit romlebit, ukojarian speroși, an, vinc, itceps, upro, nolida nam speroși. Mizani aris roșeuknat sa magistro programa, rac nișnau srom șiršem tkhovaši adamianebi șeileba kondet bakalauri, magaltad sva speroši, magaltad juristia da umdarom gahtes kino mecarmi, anu produseri. Matvisac absolutura șesadzlebelia am programaši monadzileoba. Kurs damtavrebuli e tavisuplat șezlebs mușaobas televiziaši, dokumentur kinoši, serialebši, mkhatru lebši. Asarceva tehneba, teoria tuiton raundat, rau proiect neba, mizani magati, hom, hatuli kino, documenturi kino, într-o ari la rața suau bebi, igive sa televizio programe bi, într-o squada squada tu irtuax, sota squada squa racursi tirdeba, squada squada picreba tirdeba. Ჩვენი სკოლა ძალიან კარგი ტექნიკით არის აღჭურვილი, ეს არის უმაღლესი და ბოლო მოდელები. Როგორც კინოკამერების, ასევე სოფტი, ანუ პროგრამები, პროგრამული უზრუნველყოფა, როგორც ფერის კორექციის, ისე სამონტაჟო კუთხით, ასევე მთელი ოპტიკა, ანუ ლინზები და თვითონ კამერა უკვე მოგახსენეთ. ჩვენი სტუდენტები და კურსდამთავრებულები სწავლის პერიოდში შექმნიან თავის პროდუქტს. დაწერენ სცენარს, გადაიღებენ ფილმს, შექმნიან მის მარკეტინგულ გეგმას, და ფაქტიურად მთელ ციკლს კინოწარმოებისა გადიან პრაქტიკულ დონეზე და ამთავრებენ ამ ყველაფერს უკვე დასრულებული პროდუქტით, რომელსაც ტიტრებში მათი სახელი აწერია.